ეშმაკიც მოგონილია, მოსაკლავად არის რაღაცა მოწყობილი, ხო? არ შეიძლება ადამიანზე მიშორა. სათამაშოსაც კი. ბატონ დავითს სულ მაგას ვეუბნები ხოლმე. მოკლედ გავუკეთოთ ჭიდი. გადავტენოთ. უბრალოდ გავისვრი. კავი მინდა გაჩვენოთ რა, როგორი ისა აქვს კავი. მოდის რაღაც მომენტამდე გაჩერდა. აი რო გაჩერდება, მერე კიდე მოქაჩვა უნდა რომ გაისწოროს. ხდება გასწორლა მოლოდინად, ანუ ვერ განსაზღვრავთ რა რომელ მომენტში გაისვრის. ეგ მე არ მომწონს, მაგრამ თუ ესეთი იარაღი გაქვთ და მიეჩვევით. ნუ ყველაფერს შეიძლება ადამიანი მიეჩვიოს, ხო ეგრეა? ამასაც შეიძლება მიეჩვიოთ რა. მოდი სამცალ ვაზნას ჩავდებ ეხლა ამაში. ეხო 9-19-ია კალიბრი, აი ესეთი ვაზნა, ლუგერი ჩვეულებრივი. თუ ვინმეს აზრი გაუჩნდა არაჩვეულებრივი ლუგერი რა არისო, მაგას მერე ჩავიწერ, არაჩვეულებრივი ლუგერები რას ნიშნავს? როცა თავი წაბტყელებული.